-100 მილიარდ 989 მილიონ 912 000 აქვს. ტიპს 100 მილიარდი უნდა რომ ისევ ღარიბი იყოს. ყადავი ისა გაიაქტიურე შენზე მორგებული შეთავაზებები. არა. რა ხარ გრუჭა? მოგესალმებით ჩემს დაბადების დღეზე, დღეს არის 11 მარტი და 25 წლის გავხდი, ანუ მოგესალმებით, გამარჯობა, როგორ ხარ ბატონო? მოკლედ ერთადერთი თხოვნა რაც მაქვს თქვენთან ჩემს დაბადების დღეზე, ანუ ერთადერთი საჩუქარი რაც მინდა ყველამ ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, ერთ ადამიანს გამოაწერეთ არხი, ანუ სულ ერთ. შეიძლება ბებია, ბაბუა, და, ძმა, კურსელი, თანამშრომელი, კლასელი, გამვლელი, გამომვლელი, ვისაც გინდათ რომ საჩუქარი გამიკეთოთ, ერთი წუთის ამბავია. შეგახსენებთ, რომ 500,000 გამომწერზე ეს კომპიუტერი თამაშდება და მე მგონი ამ ვიდეოს მერე ძალიან მალე ავალთ. სულ რაღაც 29,000 დაგვრჩა, ანუ წინა ვიდეოს მერე გავფრინდით. 29,045 გამომწერი დარჩა, რომ 500,000-ზე ავიდე და ეს კომპიუტერი გავათამაშო, ხო და იაქტიურეთ მეგობრებო, ლალარობით კი არა და თითო subscribe-ით. წინა ვიდეოში გკითხეთ TikTok რეაქციები გინდოდათ თუ არა რომ დამებრუნებინა და აქ არის. ამდენი ხალხი მოკვდიოთ გვეჭვიე შენ გააჩერე რა. ამ მანქანის ძღოლი წარმოიდგინე, მიდის რაღაც თავის პონტში და გვერდზე ვიღაც იძახის, რომ ძმა გადააყენე, რა. 5 წელზე მეტი გავიდა, აღარსად ჩანხარ დუტა. ერთი მესიჯი მაინც მომწერე. რა ხარ ღრუტა? არა. რა ხარ ღრუტა? Should I move him in frame? If you can. Yeah, I can move in frame. აუ ძმა პირამიდები ხელით აფორთხიალა ჩემი კაცი. Oh, I see you Jimmy, ზაკმა დაუწერა. He is copying you, bro. ფრანგეთში ჩამოვედი და ტუალეტში მინდოდა გასვლა და What the fuck? ის აი ეს რა არის, უნდა მიაფსა? ქუჩაში ფსავენ თუ? ესა ევროპა მეგობრებო. ჩემი იმედია ვლოგში შენც არ მოფსი. გიგი. Yes. რა? მოდი განახო. ბაბუ შენ ეს ტრენდი მართლა ამ ქალმა დახურა. როცა PvP ბეთლიდან ხარ მოსულიო. კარტოფილი მე არა ვარ განგომილი მეტრებით ვარ გაზომილი კილოგრამით აწონილი. კრინგე. ცხელი წყალი მაიტა. გინდათ რომ გავსირდეთ და დავიფერხდო, არა? სამი თუთი ყუში მყავდა სულ და მაქედან ერთი იყო ყველაზე ჭკვიანი. გალიას თვითონ აღებდა სკოლიდან რომ მოვდიოდი სულ მხარზე მეჯდა კომპიუტერზე რო ვიჯექი, აქ ჩამოტასავდებოდა ან აქედან, ვიდეოებიც გიდევს დაჟე მაგასთან ერთად. აა ნიკათი ემჯი თუთი ყუში დაიცა. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ესე იგი მაგარი კაცი იყო იმენა, შეხედე სულ აქ იჯდა ძმა. თუთი ყუშთან ერთად მოდი დაინახე სასტავს. აი ეს პატარა ხო და სახელი ვერ მოვიფიქრე, იმედი მაქვს რამე კარგს. ნახე რას დადის. რას ტრიალებ იოლკასავით გაჩერდი, ხო? იმედი მაქვს რამე კარგს მომაფიქრებინებ. ვინც ფიქრობს რომ მაგარი თუთი ყუშია ლაიქ და 600 ლაიქია. აუ ბიჭო, მაგრამ მევასება რა ხო იცი რა, პროსტო არ ვიცი რა უნდა უთხრა, შენ უფრო გამოცდილი ხარ, ამ რჩევა მომეცი რა. ბიჭო, პირდაპირ უნდა უთხრა რასაც გრძნობ რა. აი პირდაპირ უთხრა რასაც გრძნობ და მეტი არაფერი. ხო რა გოგოები აფასებენ პირდაპირ უთხარი რასაც გრძნობ. კარგი. აუ ლიკა შენთან რა. აუ ბიჭო, მაგრამ მევასება რა ხო იცი რა, პროსტო არ ვიცი რა უნდა უთხრა, შენ უფრო გამოცდილი ხარ. აა მომაწოდე? მეგობრებო, პიპი შულსმა გამოგვიგზავნა საჩუქარი, ეს რა არის? ეს ჩამივარდა. ლობოტინები გამოგვიგზავნა პიპი შულსმა, ნახეთ რა შეფუთვა. თავისა ესეთი წითელი პატარა ჩანთით. Look at this! ძირების გამო ავარ yes. ტრაქში პანჩურებით უნდა ვიარო, რომ ეს ჩანდეს ჩემ. მეგობრებო, ვისაც გინდათ, კარგი ფეხსაცმლის შეძენა. თავის საბუთები ყველაფერი მოყვება. მეორე ფეხსაცმელიც მოყვება. პეიჯის ლინკს აღწერაში დავტოვებ, გადადით, დაათვალიერეთ, ძალიან ხარისხიანი. ანბოქსინგი რო გესიამოვნება, ისეთი შეფუთვით მოდის და აღწერაში იქნება PP Shoes, გადადით. არჩიეთ, შეუკვეთებთ და იმ დღესვე ან მეორე დღეს მოგართმევენ სახლში. მადლობა პიპი შულს ესეთი საჩუქრისთვის. აი დაბადების დღეზე ერთადერთი პიპიმ გამომიგზავნა საჩუქარი. დასაფასებელი კაცი არის. გადადით, დააფოლოვეთ, თუ მოგეწონებათ რამოდენიმე ფეხსაცმელი შეიძინეთ, თუ არ მოგეწონებათ, პროსტა დააფოლოვეთ მადლობის ნიშნად. ეს პუტინია? მაგის კლონი ორჯერ. არა და ეს ვერ წააქცევდა საერთოდ. როგორ გეკადრებათ, ანუ პროსტა მერე აი აქ ძმა პატარა ამის სახელობის წყაროს დააშენებდნენ აქვე. სახლში შეხვდებით ძალიან ბევრ საინტერესო რამეს. ერთ-ერთი კარებია. შემოკახე. კაი, აბა შენი აზრით ეხლა კარები დაკეტა თუ გააღო? ჩემი აზრით ეს კარები არ არის, ეს პროსტა ის არის მექანიზმი დაყენებული. ძაღლი რო არ შევიდა. ქუჩაში რო შეგხვდეს პუტინის, რას იღებ? ერთ წელს დავარტყავდი რა. კი, გია მალადოი. გია სურაბელაშვილი change his nickname გია მალადოი. გია დივა. გია სურამელაშვილმა გადაწყვიტა ოლნაგროვი ოქრო დაელომბარდებინა. მილიონერ. გრიშა ონიანი და სტალინიო. აუ, ეს რო გრიშამ ნახოს, ეს თუ გრიშა რაღა მეორე დაიბადება. მეორე დაიბადებოდა კი არა, თვალზე ცრემლი მოადგება ძმა. ბავშვი 2021 წელია და ეს ბენგერი დაიდროპა. აუ, რა დრო იყო? აი ამ დროს იყო YouTube-ი რა. მაგის მოსასმენად იქით ოთახში გავდი. ენდრიუ ნიკა დოთიაშვილის ვიდეოშიო. აუ ძმა, სარკეში გაფაქთეს. მეგობრებო, ენდრიუ YouTube-ზე ბრუნდება და ეს ჩუმ-ჩუმად ნელ-ნელა იპარება. ანუ ეს გონიათ რომ დოთიაშვილის ედიტში გამორჩა, ეს სპეციალურად დატოვა, იმიტომ რომ იცოდა რომ თქვენ ამას დაინახავდით. Goodbye Angel, მსახიობი მიშელ ტრახტენბერგი 39 წლის ასაკში გარდაიცვალა. ეს იყო ევროტურში, ბიჭო. ხო, აგე ეს ევროტურში არ იყო, მაგრამ შენ რა იცი ევროტური? ა? ევროტური არ იცი? პატარა ხარ. გოგოები, აუ ეს გუშინ მესვა დღეს ვეღარ ჩავიცვა. ბიჭები, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი, კვირა! დამაძინე! დამაძინე მე შენი. ეს რა რა არის ბიჭო ეს? -100 მილიარდ 999 მილიონ 912 000 აქვს. ტიპს 100 მილიარდი უნდა რომ ისევ ღარიბი იყოს. ღადავი ისა გაიაქტიურე შენზე მორგებული შეთავაზებები. ამას უკვე ვეღარაფერი მოერგება ძმა. 100 დაჟე მეორე ბარათზე კიდე დოხუია. ძმა სამშობლო გაყიდა ჩემი კანი. 2020 წელია და ეს. ნო! ამაზე ვიკრინჯები იმენა. ეს იყო აი ტოპ ერა ქართული YouTube-ის ისტორიაში. მე, ზიპერა, კიდე ვინები იყვნენ. მეგობრებო, დაბადების დღე მაქვს. გამაიქება არ დაგავიწყდეთ და არხის გამოწერა. წყვიტეთ. მაგ მანქანა რო იყიდე, მაგ მანქანას ისეთი საბაზრო ღირებულება ქონდა, რომ საერთოდ არ იყო. კარგი, ჩიტო, შენი დედასაჩემ გამოგიყვან ეხლა და ტრაქში გაგიკეთებ თიცა და მოკვლა ვერ დაგაჭყეტინებ თვალები. მას და ნაწყვეტი. ისე ხაპასხუპით თქვა, დიდი ხანია დასახული აქვს ეს გეგმა. საჭირო დროს ელოდები. კაცი რო ძაღლს აღჭობს, კაცი რო ძაღლს აღჭობს, მანდ გელოდებიო, სწორი როგორ არ დავტო. პატრულმა მართლა ხომ არ აღჭობს. ეს რა არის მას? მაკიაჟი აქვს? ფილტრი ფილტრი შეშალა უეჭველი. რა ტრაქტორი გაფლექსა შეხედე ძმა, მთელი სოფლის ნაშვები აყრილი ყავს. სულელი. ეს არის მაგას არ გავყარე. რენდომ ჭუჭუ ჩხუბი რო დაგაწყებინოთ, ანუ ეს არის ტოპ ფრაზა რომ ჩხუბი დაიწყო, ანუ ვიღაცა ხო არაფერ შუაში რო არ არის, ვიღაც მესამე დგას იქ და არ გაუტარებდი რა მოლარე ხარ. ნუ კი თუ თამო, თუ კრისტი, რომელი მეგობრებო კომენტარებში დაწერეთ ვის ბალეში გნობთ, ვისკენ ხართ? თუ ჩემკენ ხართ. მითხარით, ჩემკენ თუ ხართ, კომენტარებში დაწერეთ და ერთი subscribe არ დაგავიწყდეთ. დღეს არის ჩემი დაბადების დღე და დამასალეთ. 500 000-ზე რო ავალ, გავაკეთებ სტრიმს, სადაც 10 საათი ვიჯდები გაღიმებული. რა ქნა იქას? შიქ ხომ არ სასწრაფოდ წამო. აუ ბავშვი. ძაღლი იყო ქორწილში. რა ხდება ჩემი? ასე ვიყავით ჩვენც 90-იანები. რა ხდება? ვაქცე თოვლის ბაბუებს ტოვებ როკში ვინც იმსახურებს ერთი პანჩი გვაღირზე ერთხელ მკვდარი წაკუებს ნუ ყებ არ ხარ ნაკაღი და შენს ერთხელ მკვდარი ცაკუებს, ძმა რა გაუძრო. Normal day in GP. აუ, სხვა 1-6 უბერავს ჩემი. ქვევით აქ ვოდკაც უდევს ერთი ბოთლი, ხლებნაია. 16-იანები ორივე. ვართ ორივე. 2016. არა, არა. 2016-იანები შეყვარებულები ვიყავ. ხო და ანუ კაი. თქვენ ეს უკენა მავიდა და ყოველ ხუთი წუთი ადრე მივხვდება. დღეს. ჩემისთვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება. დღეს ჩემი დაბადების დღეა და ბევრ ლაიქს მოუგროვებთ ამ ვიდეოს, ძალიან გამახარებთ და 500,000 რო ავალ ამ კომპიუტერს ვათამაშებ. შენ გაიხარე, ეტში ვზივარ 5 წელია და ფეხზე ავდექი რომ ინტერნეტი ჩამეჭრა სახლში. კაროჩე, ლაიქები, საბსკრაიბები არ დაგავიწყდეთ. 500,000-ზე ეს კომპიუტერი შეიძლება შენი გახდეს. ბაბაი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace. გავლეცა!.